მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 11 საათზე. Მე ვარ ლამწი კლაური ვარ. გამოშვებაში თქვენ ნახოთ. Ეს ოპერაცია თბილისში გავრცელებული ინფორმაციით დაკავებულია სუსის უფროსის ყოფილი მოადგილე სოსო გოგაშვილი. უკრაინაში დაღუპული ქართველი მებრძოლი კახა გოგოლი სამშობლოში ჩამოასვენეს. Ეს ოპერაცია თბილისში გავრცელებული ინფორმაციით დაკავებულია სუსის უფროსის ყოფილი მოადგილე სოსო გოგაშვილი. Spetsoperaciei scadrebi Facebook-ზე მისმა ოჯახის წევრმა გაავრცელა ვიდეო მასალა გოგაშვილის საცხოვრებელ სახლში გვიან ღამით არის გადაღებული. Ლევან მურჩიაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში. ლევან, რა დამატებით დეტალებზე შეგიძლია საუბარი? Ჩვენ ახლა ავთოვარაძის ქუჩაზე ვიმყოფებით, იქ სადაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის ყოფილი მოადგილის სახლი მდებარეობს. Აქ ამდრომდე იმყოფებიან სამართალდამცველები და ამდრომდე მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. Ჩვენ ჯერჯერობით არ ვფლობთ ინფორმაციას, სოსო გოგაშვილი გადაყვანილია თუ არა მისი საცხოვრებლის სახლიდან, თუმცა ვიცით, რომ ის დაკავებულია. Ჯერჯერობით რაიმე სახის ოფიციალური განცხადება არ შინაგან საქმეთა სამინისტროს და არც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს არ გაუკეთებია. Როგორც უკვე გითხარით, ჩვენ ახლა სოსო გოგაშვილის სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე. Აქ ყვითელი ლენტებით არის გადაკეტილი ქუჩა ორივე მხარეს და სამართალდამცველები სრულად აკონტროლებენ პერიმეტრს. Აქ როგორც ფეხით, ასევე საავტომობილო გადაადგილება არის შეზღუდული. ჩვენთვის ჯერჯერობით უცნობია კონკრეტულად რა მუხლით ედავებიან დაკავებულს, რა განუმარტეს მათ სამართალდამცველებმა, რადგან ჩვენ ჯერჯერობით არ ჰქონია შესაძლებლობა გავსაუბრებოდით დაკავებულის ოჯახის წევრებს, რადგან როგორც უკვე გითხარით, საგამოძიებო მოქმედებები ამდრომდე მიმდინარეობს. სახლში იმყოფებიან ოჯახის წევრებიც და სავარაუდოდ ისინი ესწრებიან ჩხრეკის სპეცოპერაციას. Როგორც უკვე გითხარით, დაკავებულია სოსო გოგაშვილი. Ეს არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის ყოფილი მოადგილე. Მისი სახლიდან ამოღებულია კომპიუტერული ტექნიკა, მობილური ტელეფონები, ასევე სხვა ტექნიკა, ვინჩესტერები, რომლებიც შესაძლოა იყოს ჩაწერილი რაიმე სახის ინფორმაცია. თუმცა, როგორც უკვე მაყურებელმა იცის, ჯერჯერობით არ არსებობს რაიმე სახის ოფიციალური ინფორმაცია თუ რას ედავებიან დაკავებულ სოსო გოგაშვილს. ჩვენ ვრჩებით ადგილზე, დამატებით დეტალებს მომდევნო გამოშვებებში მას შემდეგ ქთავაზებთ, რაც შინაგან საქმეთა სამინისტრო ან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური კონკრეტულ დეტალებს გაასაჯაროებს და უკვე გვეცოდინება, თუ რა მუხლით ედავებიან და კონკრეტულად რა ბრალდება წარუდგინეს დაკავებულ სოსო გოგაშვილს, რომელიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ყოფილ უფროსის მოადგილეა. Მადლობა, ლევან მორჩიაშვილი საუბრობდა ქრონიკის ეთერში. დღის სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. უკრაინაში დაღუპული ქართველი მებრძოლი კახა გოგოლი სამშობლოში ჩამოასვენეს. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მისი ახლობლები იმყოფებოდნენ. 47 წლის კახა გოგოლი ლუგანსკის ოლქში იბრძოდა. ის რუსი ოკუპანტების საჰაერო თავდასხმისას 10 ივლისს დაიღუპა. 24 თებერვლის შემდეგ უკრაინაში რუსეთის სამხედრო აგრესიას უკვე 17 ქართველი მებრძოლი ემსხვერპლა. Kaha, Gogoli, Khazetidan gakhlavt. Da, bavshobidan samsokharot mouzia sakartvelodan daqebuli, sakartvelos shomidan daqebuli, rasulzovani iqo 17 tslis, ikidan chartva, shemdgom 2008 tslis omi da dges misi საქართველოს თავისუფლების ზღვარი, საქართველოს გამთლიანების ზღვარი და სასოლი გადიოდა უკრაინის გამარჯვებაზე. სამწუხაროდ მისი ერთ-ერთი სურვილი დღეს ვერ ავასრულეთ. იქიდან გამომდინარე, რომ მას ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა აფხაზეთში დაკრძალვის, უნდა აუცილებლად გამომთლიანოთ ქვეყანა და აუხდინოთ არამარტო კახა გოგოლს, არამედ მისნაირ გულანთებულ ლაშკარს ბიჭებს, რომ ჩვენ იქ ჩავასვენოთ და მათი ნანატრი მიწა, რომელიც იყო, არის და იქნება, ისევ მივაბაროთ იმ მიწას. ომის 142 დღე რუსეთი უკრაინის ქალაქებს ისევ ბომბავს. გვიან გამით ოკუპანტებმა დონეცკის ოლქი დაბომბეს, დაშავდა კიდევ 6 ადამიანი. კიევი რუსეთს უკრაინის მშვიდობიანი მოქალაქეების მიზანმიმართულ განადგურებაში ადანაშაულებს და დასავლეთს მოუწოდებს აღიარონ რუსეთი ტერორისტულ სახელმწიფოდ.
Rusul agresii samiz ne Ucraina și se umșuidobi anima sahleoba. Ocupante ma uraganist tipis mraval gerati sa raketosisteme bizgamoka nebit Donetsk is olkis kalaki Bahmut ida bombes. Cuernis generaluri procurorul snobit dam problemi șurubi, adglobrivi bazris administrația sa da magazie bișeno beps mohta. Exma mokalakem nagmi sapetke bișede ca cirilobe bimiro. Dahlobit atisat schorebeli corpusida, kerzo șeno baganat curta, da ziente de taitu amankanebi. Tai bomba Dniproț, ucrainul medic, snobit apetkebe bishama, kalaki schvade schva raion și ismoda. Socialul Xel și Garcele Bul informații, am din imediat cu Zahanzaric Gacinda. Cam tenisa sarek e tot dar cum abis samiz negahta Harkovi solkis kalak Chuguevit. Ni sa gangebo situație bisaham cipo sam sahuri snobit arian dahubulebi de dașave bulebi. Ucraina agant gen schola persrat ruset magaanat gura. Ucraina lebi dar ce vien civilize buli holo. Rusuli sa zuka doba ikneba da sa hitre buli taobe bizgan mevlobashi. Am situabit gamo ehmaura Kremlis agresia zgaramis tradițiuli mimartuisas Volodimir Zelenski. Normalul adamianul e nașiarar se bopsiseti sitrobi romlebis da ahasiateps ramd gomarobam des degradiv da rusuli sahelmzipo. Esaris orma gida nașauli ganat grum pedagogiuri institutebi. Romarico sagan manat rebuda ce se buleba da pedagoge biueras caulidnen. Magram teroriste psarkonde timedirom esma traimes misems. Ce nauțileba tahuat gent kvelapers racma da angries. Rastauaria ce înșevinar ce înșevinar ce înșevinar adamianobas da civilize bulobas. Rusuli sazugadoiba amdenim kulelita da djalatit taubebis ganmalobashi. Dar ceva da sa hitrebuli, tanat sa kutari bralis gamo. Rusetii samizne samhadro obiect abzemetadrom șuidobi anima sahleoba, amas ucrainist eronuli ușișrobi sapcios mdivani Alexei Danilovi amtkiceps, da Moskos samukalako obiect abze sasik dulo tavdesmabiz gansrach eskalația și adănășa uleps. Ruset magadec uitam șuidobi anima sahleobis da teroreba, atxadeps Danilovi. Ჩვენ გვაქვს სისტემა ჩვენს ქვეყანაში ყველა საჰაერო თავდასხმისა და სხვა თავდასხმების მონიტორინგისა და თვალყურის დევნებისთვის და ბოლო დროს შევამჩნიეთ, რომ არის ტენდენცია უფრო და უფრო მეტი სამოქალაქო სამიზნეების განადგურებისაკენ. Მათ გადაწყვიტეს მშვიდობიანი მოსახლეობის დატერორება. Ეს არ არის ჩემი ემოციები, არამედ ეს არის ის, რასაც ჩვენი მონიტორინგი გვეუბნება. Monitoringii ședegebi Ucrainii tavdețui sa ministru Maciia Gema uțgăbași ațxadeben rom rusuli sa raketo tavdețmebi samoc da ati procenti mizan mimartulat Ucrainism șuidobian kalakebzia ganxorțiele buli. Kievi kidevertxel moitxos rusetis teroristul saxam tipodagii arebas. Am moțodebit Eurokavșirs Ucrainii premier ministru ma mimarta. Deniș Migali gaertianebis umagles armomadgenels Josep Borrells esa ubra. Eurocaușirii sumaglesc armomadgeneltan Josep Borrelltan saobrisas moutsode Eurocaușirs, aghiaros ruseti teroristul kveqanat. Misi armia xom sistematurat ahorcielebs teroristul akteps șuidobiani mosahleobis zinaagdek. Saraketo dartqmebi Vinitsas centrze, universitetebze Nikolaevshi, savaçro centrze Kremenchukshi, Rkinigzis sadgurze Kramatorskshi. Es qvelaperi aris terorizmi, romelsats shesabamisi saertashoriso ganmarteba unda khkondes. Rusul agresia este în gasam clavabil Kievi da sau letizgan samhedru dahmarebis mihebas ganakrtups. Ucraina și pirveli șori manzilis M. Ora samuțdati tipis mraval gerati sa raketo sistema ceavita. Amișe sa heb Ucrainis tavdețuis ministri Oleksii Reznikovi Twitter zeters. Manam deki ivnisis dasa cishi Britanet magamu atxada Ucrainisuis amave tipis iaragis mitodebișe sa heb. Romusat șeudzlia samiz neebze dartma 80 km de manzilze ganakurciolos. Დღეს სომხეთისა და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრები თბილისში შეხვედრას გამართავენ, ამის შესახებ სომხეთის საგარეო უწყების პრესმდივანმა განაცხადა, შეხვედრასთან დაკავშირებით სხვა დეტალები ამ ეტაპზე უცნობია. Eurocaușirii მხარდაჭერას უცხადებს სომხეთისა და აზერბაიჯანის გადაწყვეტილება საქართველოში ორი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრების დაგეგმილ შეხვედრასთან დაკავშირებით. Ამის შესახებ სამხრეთ კავკასიაში ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენელი ტოიბო კლარი სოციალურ ქსელ ტვიტერში წერს, ციტირებ: „მქონდა შესანიშნავი შეხვედრები აზერბაიჯანის პრეზიდენტთან, საგარეო საქმეთა მინისტრთან და ვიცე-პრემიერთან. შეფასდა სამშვიდობო პროცესის მდგომარეობა, ასევე გამოხატა ევროკავშირის მხარდაჭერა აზერბაიჯანისა და სომხეთის გადაწყვეტილების მიმართ გამართონ საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრა საქართველოში აცხადებს ტოიბო კლარი. Sfârșitul temebit განვაგრძობთ გამოშვებას წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სტიქიის შედეგები სალიკვიდაციოდ ცენტრალური ბიუჯეტიდან მილიონამდე ლარი გამოიყოფა, შესაბამის განკარგულება საქართველოს მთავრობა გამოსცემს. წალენჯიხის მუნიციპალიტეტში ივლისის ბოლოს უხმა ნალექმა პრობლემები შექმნა, რამდენიმე სოფელში დაზიანდა გზები, ხიდები, ნაპირსამაგრები და სანიაღვრე არხები. Წალენჯიხის მსგავსად სტიქიის შედეგების სალიკვიდაციოდ თანხები გამოიყოფა რეგიონის იმ მუნიციპალიტეტებს, სადაც უხმა ნალექმა პრობლემები შექმნა.
Ჩვენი შემოგონობით ცენტრალურმა ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ სწორედ ეს მუნიციპალიტეტი იქნა სპირალურში დაღმაყოფილი მათ მიერ მოთხოვნილი თანხებით, რომლებიც მათ უნდა მიმართონ სტიქიის შედეგად მიღებული ზარალის აღმოსაფხვრელად. Და ჯერ ახლა უკვე მუნიციპალიტეტზეა, თუ რამდენად სწრაფად და ხარისხიან პროექტებს წარმოადგენენ ისინი, რათა რაც შეიძლება სწრაფად დაერიცხონ თანხები და დაიწყონ მუშაობა იმ პრობლემების აღმოსაფხვრელად, რომლებიც მათ სტიქიას შეუქმნა. Თბილისში მუხიანში ნოზაძის ქუჩაზე ავარია მოხდა, შემთხვევას ერთი ადამიანი სიცოცხლე ემსხვერპლა. ავარიის შედეგად 10-მდე ავტომობილი დაზიანდა. ფაქტზე მიმდინარეობს გამოძიება. Ქვემოდან მოდიოდა 150-ში სწრაფი და აქ პირველი ბემანქანას დაეჯახა, მოსრიალება დაიწყო იქიდან, ამას დაეჯახა და მოსრიალებულზე უკვე დანარჩენ ხუთ მანქანას, რაც იდგა აქ რა და მერე ამოტრიალა და ისრიალა იქით და დაღუპული არის ერთიო რა და მეორე გადარჩა და სასწრაფომ გადაიყვანა. საჭესთან იჯდა როგორც ვიცი, მაგრამ ისე ზუსტი ინფორმაცია ვინ არის და როგორ არის არ ვიცი. აქ მუხიანელია ვიცი ერთი. Პრემიერ-მინისტრის ინიციატივით მთისკვირეული დაიწყო დღეიდან მაღალმთიან რეგიონებში ტურისტებს სხვადასხვა საინტერესო ღონისძიებებით. წელს პირველად თუშეთში ხინკლის დღეები გამართება. ანუ კიჩხიკვაძე გვერდება დეტალებით პირდაპირ ეთერში. Თუშეთში ყველანაირი წინასწარი სამზადისი დასრულებულია. აქ სულ მალე დაიწყება გრანდიოზული ფესტივალი. დაგეგმილია სხვადასხვა სახის შემეცნებითი და გასართობი პროექტები. ღონისძიების ფარგლებში იქნება მუსიკალური ნომრებიც. ადგილობრივებს საინტერესო თავგადასავალი ელოდებათ აქ მოსვლისას. ასევე დღის მეორე ნახევარში დაგეგმილია დოღი. გაიმართება მეცხვარეების დაჯილდოება. მოგეხსენებათ, წელს პირველად იმართება ასევე ხინკლის კვირეული, რომლის ფარგლებშიც თბილისიდან მოწვეული პოვრები აქ მოსულ ვიზიტორებს ხინკლის გადახვევას ადგილზე ასწავლიან. Საორგანიზაციო ნაწილში სამუშაოები უკვე დასრულებულია. 12 საათიდან საფესტივალო ტერიტორიაზე ველოდებით დამსვენებლებს, სადაც დახვდებათ სხვადასხვა სახის აქტივობა, როგორც გასართობი, ასევე შემეცნებითი. ჩვენთან ერთად იქნებიან შეფები, რომლებთან ერთადაც ხინკლის მასტერკლასებს ჩავატარებთ და სხვადასხვა სახის ვარიაციის ხინკალს შემოგთავაზებენ და ასევე ტერიტორიაზე გვექნება უწყვეტი მუსიკალური პროგრამა. ველოდებით ყველა სტუმარს და ვპირდებით, რომ დღეს დაუვიწყარ, დღეს გაატარებენ ჩვენთან ერთად თუშეთში. დღეს ჩვენ აქ ჩავატარებთ კლასებს ყველას რამდენიმე სპეციალობაზე. ძირითადად ეს არის ხელოვნების მიმართულებით, გვექნება თექვა, გვექნება დაჩითვა, გვაქვს მინანქარი, გვაქვს ფარდაგის ქსოვა. კიდევ ერთხელ გილოცავ დღევანდელ დღეს. თქვენ ახლა კადრში ხედავთ სპეციალურად გამოყოფილ კემპინგ ზონას, სადაც ადამიანებს შესაძლებლობა ექნებათ გაათენონ ღამე სურვილისამებრ. ფესტივალი 23 ივლისს დასრულდება, ის ათლას თუშეთში და ყაზბეგში იწყებს, ხოლო საბოლოო ლოკაცია მესტიაში და შოუშია. მესტიასა და შოუში მისულ ადამიანებს ასევე სპეციალურად მათთვის მომზადებული პროგრამები დახვდებათ. Მადლობა, ანუ კიჩხიკვაძე საუბრობდა ქრონიკის ეთერში. ყაზბეგში სხვადასხვა აქტივობებთან ერთად წელს პირველად ხინკლის დღეები გამართება. მთის ფესტივალზე მისული ადამიანები გაეცნობიან მთის ხინკლის ისტორიას, თავად შეძლებენ ხინკლის მოხვევას, დაესწრებიან ქსოვის რეწვის გაკვეთილებს, ასევე მოუსმენენ მრავალფეროვან მუსიკას. ფესტივალის ფარგლებში ასევე მოიწყობა სპორტული აქტივობები და შემეცნებითი ტურები. მთისკვირეულის ფარგლებში 23 ივლისს მთის დღეები გამართება მესტიაში და შოუში, სადაც ასევე წარმოდგენილი იქნება მრავალფეროვანი გასართობი და შემეცნებითი პროგრამები. 12 საათიდან ველოდებით სტუმრებს, როგორც ტურისტებს, ასევე ადგილობრივ წარმომადგენლებს გვექნება უამრავი გასართობი აქტივობა. შეფ ესმა კუჭულიას მასტერკლასები გვექნება ხინკლის მოხვევის, ასევე იქნებიან გამოფენა გაყიდვაზე წარმოდგენილი ადგილობრივი მეწარმეები. მთელი დღის განმავლობაში გვექნება მუსიკალური ნომრები სცენაზე. გვაქვს უამრავი გასართობი სივრცეები, გვექნება კარვები, სადაც სტუმრებს შეეძლებათ მოსვენება და საჭიროების შემთხვევაში დარჩენა შეეძლებათ.
Ozurgetis dramatul teatrului Nodar Dumbadzis sahelobis mesame saertashoriso teatraluri festivali Nicolo Sabashvilis saautoro spektaklit Respublika Guria daihura festivalis dahuruas kulturis ministri Tiats Ulutiani daesro. Dahuruis ceremoniaze 6 nominatsiashi gamarjobulebi dajildovdan. Teatraluri festivali kulturis saministros mkhardaqerit chedga festivalshi monatsileobda svadasva kveqnis 8 teatri kholo 15 teatri dedakhalakidan da sakartvelos regionebidan. Camolinen, camar joebule, bita, gito, drogoț, cartoli, asevel, schoeli, helovane, bita, e o zalian didi, aplaudismente, bishop, tahli, trom, gawagdzeleb, tam proiect, taram, colot, gawagdzeleb, taram, edimul precedent, omaștab, sromelic, condat, sau festival, șevinar, ciunep, tet, leptan, tet, kideu, metat, gawzrit. Misatui strom, ateulo, bitu, schoeli, dasic, lavestul, rososurget, sa cartolos, da, ihos. Uțxoul cartul dăsăb șoris și Saint Ereso de naopieri ați trei urtiertoba. Cel spirul a dumas pinzla fondi cartus mier srul adriabilitire bulma ozurgetiz dramatulma teatrma. Festivalis organize bisatuz dam hardaceri satuz minda madluba gada uhado sa cartulos culturi sporti sa da halgazrdobis sa ministros. Hvela monatiles. Juriști europeni da sponsorebs. Moharul iuarom ozurgeti maspinzlops magali doni saertașoriso pe teatralul festivals. Romelz namdulat gamurceulia. Da, oelastuis sacuareli cerlis nodar dumbazi sahel satarebs. Minda madluba gada uhado culturis minis calbaton teatrulukias. Aseve sahemci po teatr so ozurgetis. Zandi ti carmate ba ceni kawakistuis. Imitorom ceni vart Grand Prix plovelebi da mihariaro regionevși. Im teatre șoris romle mațimi răspunați leuba, ce în mod pirvele bicioni, țălean cargi spectacle. Festivalii Art Genioritas Utsauris Tbilisis Turi Suhishulebis Concertit Gaixna, Ansambli Maureblisina și Ganahlebuli Programe Țarstra. Festivalii Tbilisis Etnografiului Muzeumis Teritoria Zekide Hutid Gega Grzelde. Festivalii Tbilisis Turis Utsaut Hivlis Hutid Utsa Media Tanskuti Concertit Gaixna. Satesto scena sa vita go, krakromo usinjaut, u koj darc mu ne bule bi uartro, spaganac ga amart lepze, carma teba ekne bada, avic tresac, fikroptro, atkma unda, raz ahals gamo vitan, tis raz darbazidan, pirdapis scena ze gamo bog, da? Acauri Artgenis auditoria, colotvis glaus, epsesaris, festivali, concerte, birodesac, oela monacile aris, aeseti znovaro, auditoria, smakurebelis, da, șemsrulebelis, ertat arianda, ertat, asta e tihteba. Colotvis danas asiam unua, ce mi-a fisa iam festival, se monacile oba, imitoro, cana hlo, urte, toba și odivart, smakurebel, da, cana rasa uhilaui contacte, da, colotvis, ili ca sofșulit, ili obsura, rasa ahalit, armul, adiginos, da. Ახალი კომპოზიცია შეესწავლა. Და ხანდახან ისე ხდება, რომ რაღაცა ექსპრონტად შესრულებული საკვების არის და მიხარია, რომ ესეთ ფილათა კარგად მივიღო მაყურებელი. Წარსდექით ახალი განახლებული პროგრამით, ემოციები თუ არ სავსე, ძალიან ბედნიერი, საოცარი მაყურებელი იყო როგორც ყოველთვის და მგონი ფიქრობ, რომ კონცერტმაც ძალიან კარგად ჩაიარა, მაყურებელი ძალიან კმაყოფილია. Დიდი მადლობა სუხიშვილებს, ფანტასტიკური იყო, ძალიან გასიამოვნები ვართ, ძალიან კმაყოფილები ვართ და უამრავი წარმატებები, წინსვლები ყველას თითოეულ მათგანს დაწყებული სცენის მუშიდან, მუსიკოსებით, მოცეკვავებით და რაც თავარია ილიკოს დიდი მადლობა ამ შესანიშნავი საღამოსთვის. Sportul se află în Ganuagdzov, Gamoševas, Horvatia, Zdeda Kalakšim, Dinare Grand Prix, Pirul Saša Džibrodges, Ether, Lipartelian, Ormutsta, Čudmet, Kilogram și Vertschlis medalii Moipova, Lipartelian, Britanel, Šveicariel, Horvatia, Kubel, Metokeps, Slia, Pinaliki, Kanadel, Metokestan, Iponicagu. Turnirze Brinjaos medalii Kidevertma, Kartuelma, Georgi, Sardalašilma, Moipova, Dres, Zagrebis Grand Prix, Kidev, Sami Kartueli, Ziudoisti, Jasparesevs. Iulisis test series dascunit Chehodrași Borjgalusnebi, dres Portugalias, Ayarenaze, Daupiris, Virdebien, Gushin, Gundebma,
კაპიტნის ვარჯიში გამართეს. Შემდეგ კი მედის წარმომადგენლების შეკითხვებს უპასუხეს მატჩი დღეს 18 საათზე დაიწყება და პირდაპირ რეპორტაჟს ტრადიციულად ტელეკომპანია იმედი შემოგთავაზებთ. Ასეთი იყო ახალი ამბები 11 საათზე. Დღის ყველა სიახლეს გაეცნობით იმედი ნიუს წერტილი ჯიზე. Ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 2 საათზე დაბრუნდება. Დროებით.